საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2260 ტირაჟს და გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა შეადგენს 82,875 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 21,000 ლარს გადააჭარბა და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ გუშინ ტირაჟიანი ლოტო 642-ში გათამაშდა მეორე საპრიზო კატეგორია, გათამაშდა 109,000 ლარი. ვულოცავ იმ იღბლიან მოგებულს და ახლა კი დროა ჩვენ ავამუშავოთ ჩვენი ლოტოტრონი. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, იმედი მაქვს დღეს ჩვენთან გათამაშდება ან უმაღლესი საპრიზო კატეგორია, ან ჯეკპოტი, ან მეორე საპრიზო კატეგორია. და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, ყველას მინდა გისურვოთ წარმატება და ძალიან ბევრი მოგება. დაველოდოთ პირველ ბურთს და ვნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას. მაშ ასე დღევანდელი გათამაშების პირველი ბურთი არის 2. ესე დავიწყეთ დღევანდელი გათამაშება, ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მეორე ბურთიც გზაშია. და ეს არის 15. 2 და 15, ორი ბურთი უკვე გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა. ვნახოთ რა იქნება მესამე ბურთი. და დღევანდელი გათამაშების მესამე ციფრი არის 8. 2, 15 და 8. დაველოდოთ მეოთხე ბურთსაც. გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი, საინტერესოა. და მეოთხე ბურთი არის 4. 2, 15, 8 და 4. შემდეგი ბურთის მოლოდინში ვარ. ძალიან მაინტერესებს, როგორ დავასრულებ დღევანდელ კომბინაციას და მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი. რიცხვი არის 10, ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი ციფრი არის 2, შემდეგ 15, 8, 4 და 10. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლოტარეია ათამაშებს ორ ჯეკპოტს, ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 82,000 ლარზე მეტს და გარდა ამისა მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიანი ლოტო 6.42-ში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 1,800,000 ლარზე მეტს, ასე რომ მიჩქარეთ, ეწვიოთ ჩვენ საიტს loto.gr, მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და გახდით ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი. ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 577-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 280 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი და ახლა კი დროა მე დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.